წყლის მნიშვნელობა დედამიწაზე სიცოცხლის არსებობისთვის განუზომელია. არც ერთ პლანეტაზე არ არის იმდენი წყალი, რამდენიც დედამიწაზე. წყალი ყველგანაა ჩვენს ირგვლივ და ჩვენშიც. ჩვენი სხეულის 2/3 წყალია. წყალი და სიცოცხლე განუყოფელია. ამას უკვდავების წყლის სიმბოლოც ადასტურებს. ყველაზე სუფთა წყალი ფინეთშია. იუნესკოს მონაცემების მიხედვით, დედამიწაზე არსებული წყლის მარაგიდან ყველაზე სუფთა წყალი ფინეთშია. სულ ამ გამოკვლევაში მონაწილეობა მიიღო 122 ქვეყანამ. აღმოჩნდა, რომ დედამიწის 1 მილიარდზე მეტ მცხოვრებს საერთოდ არ მიუწვდება ხელი უსაფრთხო და დაუბინძურებელ წყალზე. თუ წყალს -125 გრადუსამდე გავაცივებთ, ის გადაიქცევა მინისებრ წყლად. მინისებრი წყალი – ეს მყარი ნივთიერებაა, რომელსაც ისეთივე სტრუქტურული აგებულება აქვს, როგორც მინას. ყველაზე მეტი მტკნარი წყალი მყინვარებშია. სადაა დედამიწაზე ყველაზე ბევრი წყალი? პასუხი ერთგვაროვანია. რა თქმა უნდა, მსოფლიო ოკეანეში. დედამიწის წყლის მარაგის მხოლოდ 3%-ია მტკნარი და მისი უდიდესი ნაწილი მყინვარებზე მოდის. არსებობს წყალი, რომელიც იწვის. სასარგებლოსთან ერთად არსებობს აგრეთვე სახიფათო წყალიც. მაგალითად, აზერბაიჯანში არის წყალი, რომელიც შეიცავს მეთანს. მასთან ანთებული ასანთის მიტანისთანავე წყალი ფეთქდება. ხოლო სიცილიის ერთ-ერთი ტბის ფსკერზე არის მჟავა საბადო, რომელიც ტბის მთელ წყალს მომწამლელად აქცევს. წყალი შეიცავს ცილას. ზღვის წყალი საკმაოდ კვებითი ღირებულების მქონე სუბსტანციაა. ასეთი წყლის 1 კუბური სანტიმეტრი შეიცავს 1,5 გრამ ცილას და აგრეთვე სხვა მკვებავ ნივთიერებებს. მეცნიერები თვლიან, რომ მხოლოდ ატლანტის ოკეანე შეიცავს იმდენ მკვებავ ნივთიერებას, რამდენსაც მთელ დედამიწაზე 20,000 წლის განმავლობაში მოწეული მოსავალი ერთად.